დროს ვერავინ წარმოიდგენდა სკოლას ბავშვების გარეშე და ბავშვებს სკოლის გარეშე. Ცარიელდა სევდიან საკლასო ოთახებს. Სასწავლო კედლებში წარმოუდგენელი სიცარიელე პანდემიამ რეალობად აქცია. Arsulchi davda od tres realuba upro imediani da pozitivuri gvaqs akhadilis tskhris nakhvaria da randomime tsutchi es tsarieri saklasa otakhi mosstavlebi cheipseba გაკვეთილის დაწყებამდე რამდენიმე წუთი რჩება. Მოსწავლეები სკოლაში დროზე ადრე მოვიდნენ. Პანდემიის გამო რეგულაციების შესრულება უწევთ. Მეტი უსაფრთხოებისთვის ყველა მოსწავლის განუყოფელი ყოველდღიურობა პირბადის დარება. Დღეს სწავლის დაწყებიდან მეოთხე დღეა. ოთხი დღეა რაც ეკრანებს დაშორდნენ და საკლასო მერხებს დაუბრუნდნენ. Მოსწავლეები აქ, სკოლის კედლებში, თითქოს უფრო თავისუფლები და ბედნიერები არიან. Მოტივირებულები არიან. Ბავშვები ჩემს მარიამს უხარია სკოლაში დაბრუნება და უფრო მეტი სწავლის სტიმული გაუჩნდათ ბავშვებს სკოლაში დაბრუნების. Ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, რომ ჩემი შვილი ზის სკოლაში მერხთან, ამფერად გარემოში და არა კომპიუტერთან მიჯაჭული, მაგიდასთან, სკამზე დაბმული ბავშვი. Აბა დავიწყოთ, შემდეგი ბავშვებო. Lurgi, ansisperi, romelic guauks. Ყველაზე პატარა მოსწავლეებისთვის პირველი დღეები ცოტა ემოციურია. Თუმცა გაკვეთილს მაინც დიდი ინტერესით და მონდომებით უსმენენ. Რა არის პანდემია? Პირველი კლასელებისთვის რთული გასაგებია. Თუმცა ზუსტად ისიან პირბადის გამოყენების სწორი წესები. Pandemia არ ვიცი რა არის, მაგრამ პირბად იმიტომ ვიკეთია, რომ თავი დავიცვათ. Ეს ახალი ვირუსია და ბა ადამიანებს კლავს და ამიტომ არის პირბადე. Პირბადის დარება, დისტანციის დაცვა, ხელების დამუშავება, ხო სადეზინფექციო საშუალებებით. Გასაშური მონდომებით ჩაერთნენ აი ამ პროცესში, თითქმის აი ყველანაირ რეგულაციას ასრულებენ ეს პატარა ბავშვები. Პირველ კლასელებისგან განსხვავებით, მაღალი კლასის მოსწავლეებმა კარგად იციან დისტანციური სწავლების რთული გზა. Ახლა კომპიუტერთან საგაკვეთილო პროცესის ნაცვლად მოზარდები საკლასო ოთახში ლიტერატურისა და ქართული ენის გაკვეთილს ესწრებიან. Სახელი იბრუნება, ხოლო ზმნა იუღლება. Კარგი, ცვალეთ, ხო? ეს და ანუ ირისა და გამიხარდა რომ გამიგერა სკოლაში ვუნდებოდით, რადგან მეგობრებს ნახავდით, მასწავლებლებსაც პირადად გავესაუბრებოდით. Როდესაც გავიგერო სკოლაში ვუნდებოდით, ძალიან გამიხარდა, რა თქმა უნდა, და ეს ყველა ბავშვს გაუხარდებოდა, რადგან ნახავდით ჩემს მეგობრებს, რომლებიც დიხანი არ მინახავთ და ვისწავლიდით უფრო კარგად და წარმატებულად. Შემეცვალა ხასიათი საკლასო ოთახში დავბრუნდი. Და იმიტომ რომ აქ ბევრად ჯობია. Ერთმანეთს ვნახულობთ, ვლაპარაკობთ, ურთიერთობა გვაქვს, რაც თავარია, რადგან საზოგადოებაში ჩამოყალიბებული ურთიერთობა ერთ-ერთი პირველი პირობაა, რომ აღვიზარდოთ კარგი მოქალაქეები საქართველოსთვის. ნიზედა დისტანციური სწავლების დროს მოზარდებს ყველაზე მეტად ტექნიკური საგნების ათვისება გაუჭირდათ. პრაქტიკული ნაწილი, რომელიც ეკრანებთან რთული შესასრულებელია. Online-ში გამიჭირდა ცოტა მათემატიკა, იმიტომ რომ ცოტა ეგრძნელი საგანია. Ყველაზე მეტად ალბათ გამიჭირდა ქიმია. Ხმაური იყო, ვიღაცას მიკროფონი ჩართული რჩებოდა და შემოდიოდა ხმაური და ვერ ვიგებდით ბავშვები, მაგ განსაკუთრებით მათემატიკაზე, იმიტომ რომ ტექნიკური საგანია და ძალიან რთულია. რა თქმა უნდა, დისტანციური სწავლების დროს ძალიან ბევრს ვაკეთებდით და ცდილობდით ყველაფერი გაგვეკეთებინა ბავშვებისთვის, მაგრამ ვიცით რომ აი ეს კომუნიკაცია რაც კლასში ხდება, რა აი ეს ურთიერთობა, აი ამ ურთიერთობას ვერაფერი ვერ შეცვლის. განათლების სამინისტრო მშობლებს სწავლების ორ მეთოდს თავაზობს. Მათ შეეძლოთ ბავშვები ისევ დისტანციურად დაეტოვებინათ ან საკლასო ოთახში დაებრუნებინათ. მეგასკოლის მაგალითზე 1700 მოსწავლიდან დისტანციური სწავლების ფორმა მხოლოდ 39-მა მოსწავლემ აირჩია.
პირისპირ სწავლება, რა თქმა უნდა, უფრო მეტად შედეგიანია, ეფექტურია, უფრო მეტად უხარიათ მოსწავლეებს სხვა ემოციის გამოხატვა, როგორც ჩვენი მხრიდან, ისე მოსწავლეების მხრიდან. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ სკოლამ, რა თქმა უნდა, რეგულაციების მიხედვით მოემზადა. ბავშვების პოზიტიური განწყობა სკოლის კედლებს ყველაზე მეტად შესვენებაზე ეტყობა. Машин როდესაც მოზარდები თავისუფლები და ლაღები არიან. Ურთიერთობებს მონატრაბული მოსწავლეები ერთმანეთს ემოციებს უზიარებენ. Ამ განწყობის შენარჩუნებისთვის კი ერთი მთავარი პირობა. ბავშვები დარჩნენ საკლასო ოთახში. Მე ვისურვები, რომ საკლასო ოთახებში დავრჩეთ და ასე წარმატებით გავაგრძელო სწავლა და მაღალ მწვერვალებს მივაღწიოთ. Დიდი მადლობა თამარ კობახიძეს და კი ძალიან მნიშვნელოვანია რომ ბავშვები დარჩნენ საკლასო ოთახებში. ეს არ არის ერთი ადამიანის ან 10 ადამიანის პოზიცია, ასე ფიქრობენ თავად ბავშვები, რომლებსაც უნდა უსმინოთ. პედაგოგები, ფსიქოლოგები, ძალიან ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც საუბრობენ იმ ზიანზე, რასაც სახლში სწავლა აყენებს ბავშვებს. საზოგადოების ყველა ადამიანის პასუხისმგებლობაა ეს, რომ მომავალმა თაობამ მიიღოს სრულფასოვანი განათლება და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ამისთვის. კი ბატონო.